Социальной политики с мимертеба, сетия, сустат, сатанто, сатхоребли суклеби с мимертеба, арис релевантури, психикур, джамсалобастан. Родисат Чуэн Викулиет, шесхудули, шесхудлобис коне, ирта сатанто, сатхоребли суклеба, да, акрат, кмаунда, ирта, чкупат, психосоциалу, сатхоребис коне, ирта, уплеве, вида, интересе, би, богатуалист, инебули, амо вида, из сайта, шерсу, стандарт, эбиро, мелиц, реалурат, лебис, ганмалоба, сакартолос, туис, арис, савалдебулу, чесас, рулебели, тумса, Эсарис сатана до сатховреблис уплебис усрунолго паро мелиц. Ар моицавс мхолод отх кедел ста таузе джерс, моицавс хирсеул усаптхо сатана до гаремоши цховребас. Радче хеба шесхудул шесадзраобис конеб ирэбс да психосоциалу сачраобис конеб ирэбс амшем тховаши. Ам гада цемис мизнебис туис. Саяташорсу стандартебис михадвит сахалцифос экисреба кидеу промети валдебулебеби гасакутребит моцгвлади пирэбис уплеобис дацвис мимартвлебит. Керцот эс нишнавс имас ро магалитад сахалцифом максималурат унда икулиос психосоциалур сачироэбис мконе ирта сачироэбеби мат шорис сацховриси сачироэбеби да эс чгупи унда дааყენოს პირველ ადგილას თავისი сацховрис პოლიტიკის დაგეგმვის თუ განხორციელების დროს. Амастан ერთად, ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ ისიც, რომ სათანადო საცხოვრისის უფლება შედგება ძალიან მრავალი წახნაგისგან და მრავალი ელემენტისგან. Ეს არ შეიძლება იყოს მხოლოდ ფიზიკური გარემო, რომ ვთქვათ, გადავეცით ამა თუ იმ ადამიანს სახლი, უზრუნველყავით სხვადასხვა საცხოვრისის სერვისით. Ის გულისხმობს მთელი რიგი მხარდამჭერი სერვისების არსებობას და მისაწვდომობას, ამ შემთხვევაში ფსიქოსოციალური საჭიროების მქონე პირებისათვის, რომელიც უზრუნველყოფს შემდგომში ამ პირების დამოუკიდებელ ცხოვრებას და საზოგადოებაში ინტეგრაციას. Როდესაც საუბრობ დამოუკიდებელ ცხოვრებაზე, აუცილებელია რომ აღვნიშნოთ, რომ პრინციპში ხუთი წელია საქართველოსთვის სავალდებულოდ შესასრულებელია გაეროს კონვენცია შესყიდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ, რომელსაც ცალკე სტანდარტი აქვს გამოყვანილი შიშუმ პირების დამოუკიდებელი ცხოვრების უფლება ბაზე და ერთ-ერთ ელემენტად მოიცავს ზუსტად შიშუმ პირების უფლებას, რომ არიცხოვრონ, იძულებით არიცხოვრონ მათთვის გამოყოფილ ადგილას, რაც თავისთავში, რა თქმა უნდა, დეინსტიტუციონალიზაციის ვალდებულებას წარმოშობს. Როდესაც საუბარი გვაქვს უკვე უშუალოდ საქართველოში არსებულ ვითარებაზე, ситуация არის უმძიმესი საცხოვრისის საკითხთან დაკავშირებით, იმდენად რამდენადაც სახელმწიფოს არ გააჩნია არანაირი ხედვა და პოლიტიკა საცხოვრისის საკითხებთან დაკავშირებით. Ეს ხედვის არარსებობა გამოიხატება მათ შორის იმაშიც, რომ სახელმწიფოს არ გააჩნია საცხოვრისის არც სტრატეგია და არც სამოქმედო გეგმა, არ უკვლევია თუ რა იწვევს უსახლკარობას, რა პრიორიტეტული ჯგუფები უნდა ყავდეს, რა ტიპის სერვისები უნდა გასცეს აღნიშნულ პირებზე და შესაბამისად ცენტრალური ხელისუფლების მხრიდან აღნიშნული საკითხის, ასე რომ ვთქვათ, არაღიარების პირობებში ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს უწევთ მთელი ამ ვალდებულებების შესრულება, რომელიც პრინციპში მათი კანონის მიერი ვალდებულებაც არის ძალიან ვიწრო და ფაქტობრივად ერთმანეთთან შეუთანხმებელი მოქმედებით წინასწარი საჭიროებების კვლევის გარეშე აწვდიან რაღაც სერვისებს. ზოგიერთი მუნიციპალიტეტი საერთოდ არ აღწევს. აი, ერთი მუნიციპალიტეტი, აი, გალბატონმა მარინა მოყვა, თუ რა პასუხით გამოისტუმრეს. კი, და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ შემთხვევაში არსებობდეს ცენტრალურ დონეზე საცხოვრისის პოლიტიკის კოორდინაციის მექანიზმი და ამის შემდგომ, რომლის შემდგომაც მოხდება უკვე ცენტრალურ მუნიციპალიტეტების მიერ შესაბამისი პოლიტიკის დაგეგმა.
реформа. Да, ძალიან ერთად დავამატებ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ სტრატეგიამ, ფსიქიკური ჯანმრთელობის სტრატეგიამ გაითვალისწინა დეინსტიტუციონალიზაციის ზოგადად სტრატეგიის შექმნა, მაგრამ ამ ფსიქიკური ჯანმრთელობის სტრატეგიის მიხედვით ეს გეგმა ჯერ კიდევ 2016 წელს უნდა შესრულებულ, ანუ ეს სტრატეგია უნდა შექმნილიყო 2016 წლისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საცხოვრის საკითხი სათანადოდ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად იყოს შესული ამ სტრატეგიაში და იყოს სახელმწიფოს ამ მიმართულებით ხედვის ნაწილი და ძალიან მნიშვნელოვანია ასევე იმ სოციალური უნარების განვითარებისკენ მიმართული პროგრამები და სერვისები იყოს ასევე ამ სტრატეგიის ნაწილი. რამდენადაც იძულებით ინსტიტუციონალიზაცია შემდგომში ამ პირებში იწვევს იმ სოციალური უნარების დაქვეითებას, რომელიც მნიშვნელოვანია მათთვის იგივე საზოგადოებაში ინტეგრაციისთვის და კიდევ ერთს დავამატებ. ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ ცოტა დრო დარჩა, ძალიან მე ეს აუცილებლად დავაუშვით. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოდესმე დადგეს სახელმწიფოსთვის იმის თქმის დრო, რომ თქვას, რომ მე ინსტიტუციონალიზაცია ამ პირების არის ღირს ადამიანის უფლებების შელახვის ძალიან მძიმე პრაქტიკა და დროა, რომ კონკრეტულად დეკლარირებული მიზნებისგან განსხვავებით გადაიდგეს კონკრეტული ნაბიჯები იმისთვის, რომ ეს პირები დაბრუნდნენ საზოგადოებაში და სახალხო დამცველის ანგარიშიც ორი წუთისაც აგართმევთ. სახალხო დამცველი წლების განმავლობაში მიუთითებს, რომ 30-40% მთელი პაციენტებისა იმყოფება ფსიქიატრიულ დაწესებულებებში მაშინ, როდესაც ამის საჭიროება რეალურად არ გააჩნიათ, უბრალოდ არ აქვთ არანაირი ალტერნატიული წასასვლელი იმისთვის, რომ წავიდნენ და არ აქვთ შესაბამისი სერვისები. ეგა,